საკუთარი დაძაბულობა არ ყოფილა, არც იქნება, არც მანამდე, არც ამბებში არ ყოფილა. ძალიან კაი ურთიერთობა გვაქვს მეზობლურიც და მეგობრულიც. ეს არ ყოფილა, მე ასე ვფიქრობ, მარტო მე არა, შეიძლება ყველა ამაზე არის და ამას დამეცახება, რომ ეს არ ყოფილა სოფლელების მოწოდებით და 1-2 ადამიანის სახელებით ამ ქვეყანაში არაფერი არ ხდება. არც არავითარ ურთიერთობას არ დაძაბულობს. ეკლესიას აქვს ფერები სადგომ. ასია ყველა მუსლიმანულო. საწნულებაში და მუსლიმანულო. სალოცავთან მინარეთი აუცილებელი. ყველა ეკლესიას აქვს ზარი. ისია მუსლიმანებთან, მეჩეთთან მინარეთი. აბა გამარჯობას აღარ ვიბნებით, აღარ გვიბნებიან. კაი ახლა კაი ის არის რა ქვია მეზობლობა. არადროს არ ვიქნებით კაი მაგათთან. ჩვენი თავი არ უნდა და ჩვენს მეგენი არ გვინდა. 100 წელი ჩემი მას არ დაგვკარგა, მე მუსლიმანი ვარ. ალჰამდულილა შვილებიც ოჯახით სუყველი და მინარ არ მწეიღეს. თითქოს გდარი გეიტანეს ჩემ ოჯახიდან საერთოდ. ვარ ხუთი შვილი მყავს. ერთი მარი. თითქოს ძენი სულ ჩემე ხოცა. იმ გონებაზე ვარ, იმ აზრზე ვარ მე ახლა. და მე გონ დაბრუნდება და ვინმე არ იტყვის და კარგად ვიგნებით ჩვენ კაი მეზობლობა გვექნება. აბა ჩვენი თავი არ უნდა, ჩვენი მინარ არ უნდა და ჩვენი რა ვიცი ახლა რა. რა თქმა უნდა, მე მეზობლობა შეიძლება და გვინდანან ახლა მე მეზობლები ჩვენა. არაფერში წა გვინდა. ჩვენ იმდენი ვართმენი აგ საერთოდ მეგენი არ დაგჭირდება. მე საჭიროება არ არის. რატომ არ გვაძლევენ გამარჯობას? რისას სვენიან? ალბათ დააშავეს და იმისა. მე როგორც ადრე ვიყავი, ხო, ისე ვარ დღესაც მე. არავითარი მისალმე მასწავლა ყველაფერი მაგ მიმართა.